საღამოჭიდობისა მეგობრებო. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. დასაწყისისთვის მინდა გითხრათ, რომ მაინტერესებს როგორ ისმის ჩემი ხმა. კარგად ისმის? აგერ პერიოდში მომწერეს, რომ კარგად ისმის. მაშინ დავიწყოთ. საღამომშვიდობისა. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი. 2018 წლიდან ხელმძღვანელობ SkyWay-ს საერთაშორისო სისტემას. ყავს საკმაოდ დიდი გუნდი და მოზიდორი მაქვს $130,000 ინვესტიცია. მეგობრებო, მე მოწეული მყავს პარტნიორები და ინვესტორები, როგორც საქართველოდან, ისე საზღვარგარეთის ქვეყნებიდან, იტალიიდან, ესპანეთიდან, საბერძნეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რუსეთიდან და ასე შემდეგ. ვარ SkyWay-ს საქართველოს რეგიონალური საბჭოს წევრი. ხარს უჭერ ამ პროექტის განვითარებას და დანერგვას. ამასთანავე ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის და სტუდიო გალატას წევრის სტატუსით დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი 3 მიმართულებით. კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერად, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. მოდმევად ვეხმარები მე ადამიანებს პიროვნული და ბიზნესის სფეროს განვითარებაში. პროფესიით ვარ მშენებელი ინჟინერი და ასე ჟურნალისტი. 1982 წლიდან მუშაობდი მუნიციპალურ სტრუქტურებში წამყვან თანამდებობებზე. კურირებდი მშენებლობას, მრეწველობას, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, განათლებას, ჯანმრთელობის დაცვას. ვარ წარმატებული ქალი ფერმერი. უკვე 25 წელია ვეწევი სოფლის მეურნეობის ბიზნესს. მაქვს პრივატიზებული მიწის ნაკვეთი და მომკავს მარცვლეული კულტურები. მეგობრებო, საქართველო იმდენ ხორბალს ვერ აწარმოებს, რომ წლის განმავლობაში უზრუნველყოს მოსახლეობა და იმპორტირებას ახდენს. ამიტომ ხარისხიანი ხორბლის წარმოება დღეს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა მიწათმოქმედების დარგში და აი ამ სფეროში მოღვაწეობ მე სოფლის მეურნეობის ხაზით. მეგობრებო, პრეზენტაციის მიმდინარეობის დროს თუ გაგიჩნდებათ კითხვები, სურვილები, ასევე შენიშვნები, გთხოვთ დაწეროთ ჩატში. მე გზადაგზა ან პრეზენტაციის ბოლოს გიპასუხებ მათზე. დღეს ხუთშაბათ, ტრადიციული შეხვედრა გაქვს მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში, სადაც მე ვისაუბრებ SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციურ ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. მე თქვენ ახლა მოკლედ და დასაბუთებულად გეტყვით, რა მოგებას მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. მოგიყვებით მის მახასიათებლებზე და გაჩვენებთ, რა უპირატესობები აქვს მას დედამიწაზე მოძრავ პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. დანარჩენი თქვენი ფიქრით და გააკეთეთ სწორი სვლა. მას დავიწყოთ. ჩვენ ვართ ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. ამიტომ სწორი იქნება, თუ დასაწყისშივე გავაანალიზებთ, თუ რა მდგომარეობაშია დღეს პირველი დონის ტრანსპორტი. ანუ ის ტრანსპორტი, რომელიც მიწისზედა პირზე გადაადგილდება და მათ ყველას აქვს შიდაწვის რავა. რაღაც პერიოდში, წლების წინ, ეს ტრანსპორტი მართლაც იყო საუკეთესო მიღწევა და გამოგონება, რადგან ის ჩადგა ადამიანების სამსახურში, გაამარტივა და ხელი შეუწყო მათი ცხოვრებისა და ბიზნესის განვითარებას და გაადვილებას. მაგრამ ამჟამად მდგომარეობა საგრძნობლად შეცვლილია. აქ ხედავთ დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტს, საცობებს, გადატვირთულ გზას. ასეთი შეხვები კი მუდმივად ხდება. ამასთანავე პირველი დონის ტრანსპორტი
საგანგაშოდ აბინძურებს ატმოსფეროს, გარემოს, ეკოლოგიას, ჰაერს. ნახოთ შემდეგი სლაიდი. რა ხდება ამ დროს, მეგობრებო? როცა ჩვენს წინ ან ჩვენს გვერდით მოძრაობს აი ასეთი მავნე გამონაბოლქვების მქონე მრავალი ავტომანქანა. ეს მავნე გამონაბოლქვი ხომ არ ქრება უკვალოდ? აქ ამ სლაიდზე თვალსაჩინოა დედამიწის გლობალური ცვლილება. მოწამლული ატმოსფეროდან ეს ჰაერი პირდაპირ ხვდება ჩვენს ფილტრებში. ამასთანავე იცვლება სითბური თანაფარდობა ბუნებაში. სულ უფრო და უფრო მატულობს ტემპერატურა. ამის შედეგად კი უარესდება ნიადაგის სტრუქტურა. ნიადაგი იფიწება, თანდათანობით გამოუსადეგარი ხდება. მიწის გაუდაბნოების შეუქმნელად პროცესები, მცირდება ნაყოფიერი სასოფლო-სამეურნეო საბარგულების ფართობი. ნათესებში ხშირი გვალვის შედეგად მცირდება მოსავლიანობა და დედამიწის მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს შიმშელობით ემუქრება. კლიმატის ცვლილება მოქმედებს სერიოზულ გავლენას, ახდენს და მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა და ექსტრემალური ნალექი გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს, ართმევს ადამიანებს თავშესაფარზე საარსებო წყაროს. იწვევს ასეულ ათასობით ადამიანის დაუგეგმავ იძულებით გადაადგილებას. დღეს უკვე აშკარაა, რომ თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი არის სერიოზულად რთული პრობლემების წინაშე. მაინც რა პრობლემები დგას პირველი დონის ტრანსპორტის წინაშე? რა პრობლემები აქვს მას? მოდი ჩამოთვალოთ. პირველი, ეს არის გადატვირთული გზები და მაგისტრალები. მეორე, ვერ მგზავრობთ უსაფრთხოდ, ხშირია, ძალიან ხშირია ავარიული სიტუაციები და მსხვერპლი. მესამე, ხდება გარემოს დაბინძურება, ასევე დღევანდელ ტრანსპორტს ახასიათებს დიდი კაპიტალური, საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები. ანუ საავტომობილო და სარკინიგზო გზების, მეტროს მშენებლობა და კაპიტალური რემონტი მეტად ძვირია, ასევე დიდია ყოველდღიური საწვავის დანახარჯები. აი ასე გამოიყურება დღეს საცობები, რომელიც იქნება პირველ დონეზე. ანუ დედამიწის ზედაპირზე მოძრავი მანქანების სიმრავლით. და ეს ტრანსპორტის საცობია, რომელიც დაფიქსირდა ჩინეთში და იგი 11 დღე გრძელდებოდა. და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ საცობის სიგრძე იყო 96 კილომეტრი. ხომ წარმოგიდგინეთ რა მასშტაბების ყოფილა ეს საცობი? ასევე, მიუხედავად იმისა, რომ თბილისი შედარებით პატარა ქალაქია, აქაც ხშირია საცობები. თუმცა, როგორც თქვით, იმ სიდიდის და იმ მასშტაბის არა, როგორიც მსოფლიოს უდიდეს ქალაქებშია. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს საცობები გარკვეულწილად, თუნდაც ჩვენს დედაქალაქში შექმნილი ეს საცობები გარკვეულწილად მოქმედებს ჩვენს ნერვულ სისტემაზე, ჩვენს დროის დანახარჯებზე და ზოგადად გამონაბოლქვის და ჰაერის დაბინძურების მხრივ თბილისიც საკმაოდ სერიოზული საფრთხის წინაშე დგას. მოდით ესეც ნახოთ სლაიდი. ნახეთ, გიკვირთ, როგორ დაბინძურებულ ჰაერს უთქავენ ადამიანები. აი ასეთ გარემოში ცხოვრობენ ცხოველები, ფრინველები, წყლის ბინადარნი, მცენარეები და იშვიათი ეკოსისტემები. ისინი განიცდიან მუტაციას, იღუპებიან და ნადგურდებიან კიდეც. იცვლება კლიმატი. ნახეთ, იმატებს ტემპერატურა.
ერთის მხრივ იმატებს ტემპერატურა, რაც იწვევს შემდეგ არქტიკის და ყინულოვანი ოკეანეების ყინულოვანი მასების დნობას. ჩრდილოეთ პოლუსის ყინულები დნება, მატულობს ზღვის დონე და ხმელეთის ნაწილი, დაბლობები, ეს ფართობები, რომლებიც მოხდებიან წყლის დონის აწევისას, იძირებიან. საქმე იმაშია, რომ ახალი კვლევა აჩვენებს, ბოლო 42 წლის განმავლობაში არქტიკა თითქმის 4-ჯერ უფრო სწრაფად ცვლება, ვიდრე დანარჩენი მსოფლიო. და ეს უკვე კატასტროფაა, მეგობრებო, იმიტომ რომ 9 გრადუსით და 1 გრადუსით, მე თომატას 1 გრადუსით დათბობაც კი მსოფლიოში საშუალოდ უკვე სერიოზულ კატაკლიზმებს იწვევს. და თქვენ წარმოიდგინეთ, 4-ჯერ უფრო სწრაფად თუ მოხდება არქტიკის ყინულების დაძნობა, რა სერიოზული პრობლემების წინაშე იქნება კაცობრიობა და ჩვენი პლანეტა. ადამიანის საქმიანობიდან გლობალური დათბობის ხელშემწყობ ძირითად მიზეზს ჰაერში ნახშირორჟანგის და სხვა გაზების დიდი რაოდენობით გამოყოფა წარმოადგენს. რა არის CO2, ანუ ნახშირორჟანგი? ეს არის ეგრეთ წოდებული სათბურის აირი. და მისი რაოდენობა ჰაერში უკანასკნელი 250 წლის განმავლობაში პრაქტიკულად 50%-ით არის მომატებული. მარტივ ენაზე რომ განვარტოთ, მათი კონცენტრაციის ზრდა აი ამ გაზების და მითუმეტეს ნახშირორჟანგის ქელს უშლის პლანეტას მზისგან მიღებული ზედმეტი სითბოსა და რადიაციის უკან კოსმოსისკენ გადაფორცნაში. ისინი სითბოს თანთქავენ და კვლავ ატმოსფეროში ტოვებენ აი ამ სითბოს. შედეგად დედამიწის ზედაპირსა და ატმოსფეროში ტემპერატურა იმატებს და დედამიწა განიცდის ეგრეთ წოდებულ გადახურების ეფექტს. ეს არის ზუსტად ამის მაჩვენებელი სლაიდი. როდესაც მზისგან წამოსული ენერგია, სითბო, სიცხე, სხივი გაივლის ატმოსფეროში, მოხდება დედამიწაზე, მისი უდიდესი ნაწილი უნდა უკან გაიტყორცნოს კოსმოსში. მცირე ნაწილი, რაც საჭიროა მცენარეების, ცხოველების და ადამიანისთვის, უნდა დარჩეს დედამიწაზე. ამას უზრუნველყოფს ისეთი ატმოსფერო, ისეთი ჰაერი, რომელშიც გაზები დაბალანსირებულია, აირები დაბალანსირებულია, მაგრამ როგორც თქვით, აი ამ მრავალრიცხოვანი ტრანსპორტის გამონობილ ქვედიდან გამომდინარე, ნახშირორჟანგის მატულის რაოდენობა საგრძნობლად მატულობს, ეს ბალანსი ირღვევა, აირების ბალანსი ირღვევა ატმოსფეროში და ზუსტად ხდება ის გადახურების ეფექტი, ანუ ატმოსფერო ვეღარ უზრუნველყოფს ზედმეტი სიცხის, ზედმეტი სითბოს უკან კოსმოსში გატყორცნას და ეს იწვევს აი ასეთ კატაკლიზმებს. შემდეგი სლაიდი ნახოთ. უკანასკნელი 50 წლის განმავლობაში მსოფლიოს მყინვარული ზედაპირები დაახლოებით 30%-ით, ანუ პრაქტიკულად მესამედით შემცირდა. ესეც ძალიან დიდი და სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ მყინვარები, მთის ზედაპირებზე მყინვარები, ეს არის სასმელი წყალი, ეს არის ბალანსის შენარჩუნება დედამიწაზე, მთასა და ბარში ტემპერატურების ხრევ. აი ამ მყინვარული ზედაპირების დნობის პროცესი განსაკუთრებით უკანასკნელი 10 წლეულის განმავლობაში არის დაჩქარებული, უკანასკნელი 200 წლეულის, ანუ 2000 წლის შემდგომ, ანუ 21 საუკუნეში არის დაჩქარებული. სამწუხაროდ, მეგობრებო, არც კავკასიონი და მისი მყინვარები არის აი ასეთი პროცესებისგან დამოუკიდებელი. ასეთი დრამატული პროცესები აქაც ხდება. საქართველოს მყინვარები დიდი სისწრაფით დნება, ჰაერის საშუალო ტემპერატურა ჯიუტად მატულობს
და მცირდება მყინვარების რაოდენობა ჩვენს კავკასიონზე და მის მთაგრეხილებზე. აი ნახეთ, ეს არის წინა პერიოდში გადაღებული 50-60 წლის წინ გადაღებული ფოტო, როდესაც ჯერ კიდევ შენარჩუნებული იყო, საგრძნობლად იყო შენარჩუნებული ატმოსფერული თანაფარდობა, მყინვარები, თოვლი და გამყინვარება მთის ზედაპირებზე. მაგრამ ნახეთ, ბოლო წლებში რა ხდება, ბოლო ათწლეულში რა ხდება, როგორ არის მომატებული მწვანე საფარი, როგორ არის შემცირებული ყინულის და თოვლის რაოდენობა. ეს თქვენ არ ფიქრობთ, რომ წლის სხვადასხვა დროს არის გადაღებული? დაუშვათ, მარცხნივ არის ზამთარში და მარცხნივ არის ზაფხულში გადაღებული. არა, წლის ერთი და იგივე დროს არის გადაღებული და ეს კიდევ უფრო სავალალოა, ეს კიდევ უფრო აჩვენებს, თუ რამდენად არის შემცირებული, პრაქტიკულად რამდენად არის შემცირებული მყინვარების და თოვლის რაოდენობა. ეს არის რთული გადასატანი დედამიწისთვის, მოსახლეობისთვის, ეკოლოგიისთვის, ჰაერისთვის და მისი ეკოლოგიური თანაფარდობისთვის. აი ამ გლობალური პრობლემებიდან რა გამოსავალი შეიძლება რომ არსებობდეს, მეკობრებო? კი, ნამდვილად არსებობს დღეს გამოსავალი და უკვე ის რეალიზაციის პროცესშია. 40 წლის წინ აკადემიკოსმა, კოსმოსურ ტექნოლოგიებში დასაქმებულმა ინჟინერ-ტექნოლოგმა და გამომგონებელმა ბატონმა ანატოლი იუნესკიმ მიზნად დაისახა სრულიად ახალი სახეობის ტრანსპორტის შექმნა. აი ეს ტრანსპორტი ახლებურად გადააწყობს დღევანდელ, აი ეს ტექნოლოგია ახლებურად გადააწყობს დღევანდელ ტრანსპორტს, ჩაანაცვლებს და განწირთავს ასე საგანგაშოდ მომრავლებულ პირველი დონის ავტომანქანებს. ადამიანებს მთელს პლანეტაზე შეუმსუბუქებს ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას და ეს ტრანსპორტი ადამიანის სამსახურში ჩადგება. მან მართლაც გამოიგონა ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია და ეს არის SkyWay-ს ინოვაციური ეკოლოგიური სინოდიანი ტრანსპორტი, რომელიც მიწისზევით მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის კომფორტული, ლამაზი ვიზუალის მქონე, ძალიან მაღალ დონეზე დამუშავებული ტექნოლოგია და დღეს მას მხარს უჭერს 200 მეტი ქვეყნის, თითქმის 700,000-მდე ინვესტორი. ეს საკმაოდ დიდი რიცხვია. თქვენ ამას დაუმატეთ კიდევ ამ ინვესტორების ოჯახის წევრები, ახლობლები და ნახავთ რა ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანი უჭერს მთელ მსოფლიოში მხარს აი ამ ინოვაციურ ტექნოლოგიას. ეს საკმაოდ დიდი რიცხვია და აი აქედანაც ჩანს, თუ როგორი პოპულარობით სარგებლობს ჩვენი კომპანია, როგორი მოთხოვნადია და რა დიდ ინტერესს იჩენენ ჩვენი სიმებიანი ტექნოლოგიის მიმართ მსოფლიოს ქვეყნებში. ეს უპირატესობებია. ახლა ნახოთ, რა არის ხარჯია ჩვენი ტრანსპორტი ეკოლოგიური. რა უპირატესობა აქვს მას თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით? და ამ უპირატესობებს აღწერ ახლა. SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდაჭის ძრავა. არ იმყენებს სიაღისეულ საწვავს. იმ საწვავს, რასაც დღეს პირველი დონის ტრანსპორტი იყენებს, თუნდაც ბენზინს, დიზელს, გაზს, ქვანახშირს. ну конечно ещё дарбит наклеби გამოყენება აქვს დღეს, მაგრამ მაინც მას აქვს გამოყენება. ამ SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს საკუთარი აკუმულირებადი სისტემები, რომელიც დღეს სინათლეს გარდაქმნის ელექტროენერგიად და თავისივე წარმოებული ელექტროენერგიის საშუალებით გადაადგილდება. და სწორედ ამის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს მავნე გამონაბოლქვი, გაზები და მეტალები, არავინჟურებს გარემოს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას და რაც თავარია, ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანისთვის და დედამიწაზე არსებული ფლორა, ფაუნის და მათი ეკოსისტემების განვითარებისათვის. და ყველაზე მთავარი უპირატესობაც ხომ ესაა, გარემოს და ეკოლოგიის გაუმჯობესება, ატმოსფეროს, ჰაერის, წყლის ნიადაგის გასუფთავება,
ასეთ ნიადაგებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოება, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება, ბიზნესების ხელის შეწყობა და ზოგადად ადამიანის ყოფა ცხოვრების გაუმჯობესება. 2014 წელს კომპანია დარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში. რეგისტრაციის შემდეგ საჭირო იყო კომპანიის სატრანსპორტო სახეების სერტიფიკაცია და მათი მთელი მსოფლიოსის ჩვენება პოპულარიზაციის მიზნით. ამას სჭირდებოდა ტერიტორია, სატრანსპორტო საშუალებების ყველა სახის დატვირთვაზე გამოცდა. ეს კი მოითხოვდა დიდ ფინანსებს. ამიტომ გადაწყდა ტექნოლოგიის განვითარების პროცესისთვის crowdfunding-ის, ანუ სახალხო დაფინანსების გამოყენება. მთლიანად კომპანიის განვითარება საფონდო ბირჟაზე, ანუ ბაზარზე გასვლამდე დაიწყო 15 ეტაპად. თითოეულ ეტაპზე ინვესტირების საშუალებით უნდა მოზიდულიყო გარკვეული ფინანსები, რათა შესრულებულიყო ეს მისია SkyWay-ს სიმებიანი ტექნოლოგიის ყველა სახეობის სერტიფიცირება. მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინა გორკაში, ამისთვის აშენდა ეკოტექნოპარკი, რომლის ძირითადი ფუნქცია გახდა ზუსტად ამ ამოცანის შესრულება. არას თქვის ზევით, SkyWay-ს ყველა ტრანსპორტის ახალი სახეობების გამოცდა, ტესტირებები და სერტიფიცირება. აი ეს მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა ძალიან დიდი წარმატებით. პარალელურად 2018 წლიდან არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარშაში დაიწყო SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის, დუბაიში კი რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობები. აი ეს საქმეც, შარშაში და დუბაიში დაწყებული მშენებლობები ბოლო წლებში მთელ მსოფლიოში მიმდინარე პანდემიის მიუხედავად, ძალიან ბევრი ბიზნესის ჩამოშლის მიუხედავად, ძალიან დიდი მსოფლიოში მიმდინარე დიდი კრიზისების მიუხედავად წარმატებით დაგვირგვინდა. და უფრო მეტიც, გასული წლის შემოდგომიდან იქ დაიწყო არაბთა გაერთიანებულ ემირატებში დაიწყო ექსპო 2020, კერძოდ შარშაში. ამან კიდევ უფრო მეტად იმოქმედა ჩვენი ტრანსპორტის ცნობადობაზე, პოპულარობაზე და განვითარებაზე. 60-ზე მეტი ქვეყნიდან აქ შარშაში ჩამოვიდნენ სამთავრობო დელეგაციები, ბიზნესმენები, ინვესტორები, კერძო პირები, ტრანსპორტის სფეროთი დაინტერესებული ადამიანები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, სულ 100-ზე მეტი დელეგაცია. მოხდა მოლაპარაკებები, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის რამდენიმე დიდ პროექტს. ასევე გაფორმდა შეკვეთები აუცილებელ პროექტირებაზე გზების მშენებლობებისთვის. გარდა ამისა, რაც მე მოგახსენეთ, ბატონი ანატოლი ონეცკი მუშაობს სხვა სერიოზულ პროექტებზე. ესენი არის ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა გამოყენება და ხაზოვანი ქალაქების განვითარება. ხაზოვანი ქალაქები, ეს იქნება ძალიან დიდი სიტყვა, პრიორიტეტული სიტყვა მთელი მსოფლიოს ურბანული განვითარების საქმეში. აი ეს საქმე კიდევ უფრო ხელს შეუწყობს გარემოსა და ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელს მსოფლიოში. ასევე აი ნახოთ ჩვენ თქვით, რომ ბატონი ანატოლი იონიცკი მუშაობს ეკოსახლების და ეკოგრონტების შექმნასა და გამოყენებაზე. ეს არის ერთ-ერთი ეკოსახლის ნიმუში თავისი ეკოგრონტით და თავისი ეკოლოგიური სცენარეებით და განაშენიანებით. ხოლო შემდეგ სლაიდზე ჩვენ გვაქვს ეს არის ხაზოვანი ქალაქის სლაიდი, დემონსტრაცია, სადაც ასეთი სიტუაცია ასახული. მთელ სიგრძეზე მოძრაობს მხოლოდ სიგრძივად
მოძრაობს მხოლოდ SkyWay-ს სწრაფი და უსაფრთხო ტრანსპორტი. მას მიჰყვება ხაზოვანი ქალაქის განაშენიანება, ასევე სიგრძივად და სწორედ ამიტომ ქვია მას ხაზოვანი ქალაქი, რომ ის ხაზოვნად სიგრძივად მიჰყვება SkyWay-ს ტრანსპორტს. ას იქნება მრავალ კილომეტრიანი სიგრძის ქალაქები. აქ იქნება ეკოლოგიური სახლები, ეკოლოგიური გრუნტები, ეკოლოგიურად სუფთა მცენარეებით. აქ იქნება წყალი, ნიადაგი, ჰაერის სუფთა, იმიტომ რომ აქ არის მოძრავე პირველი დონის ტრანსპორტი, თავის შიგაწვის ძრავიანი მავნე გამონაბოლ ქვებით. აქ იქნება მხოლოდ SkyWay-ს ტრანსპორტი. აქ ამ სუფთა გარემოში, ასევე სუფთა ნიადაგებში, სუფთა წყალში, ასევე იქნება მოყვანილი და მოპოვებული საკვები ადამიანებისთვის და ეს კიდევ უფრო ერთიანად ხელს შეუწყობს, კომპლექსში შეუწყობს ხელს გარემოს ეკოლოგიის გაჯანსაღებას და ადამიანებისთვის ჯანსაღი გარემოს შექმნას. მეგობრებო, კარგია, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავიავარიდოთ ყველა პრობლემას, რაც კი დღეს იქნება თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტის მხრიდან. ადამიანები, ვინც მხარს დაუჭერენ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიას, ინვესტიციებს გააკეთებენ ჩვენს კომპანიაში და შეიძენენ აქციების პაკეტებს, აუცილებლად მიიღებენ სერიოზულ შემოსავლებს, დივიდენდებს. ახოთ სლაიდი, აი ეს სლაიდი კარგად გვაჩვენებს, თუ რა შეიძლება მიიღოს ადამიანმა, ვინც გახდება SkyWay-ს ტექნოლოგიის ინვესტორი და გააკეთებს აქ თავისი თავისუფალი თანხების აკუმულირებას, ანუ კაპიტალიზაციას. კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ თითოეული აქციის ნომინალური ფასი გახდება 1 ამერიკული დოლარი. ანუ დღეს თუ ინვესტორმა $5,000 შეიძინა 165,000 აქცია, ბაზარზე გასვლისას ამ აქციების ღირებულება გახდება $165,000. და ეს მოხდება მაშინ, როცა მასში მხოლოდ $5,000 გადახდილი. აი აქედან წარმოვიდგინოთ, განა რა ბიზნესი შეიძლება დაიწყოს ადამიანმა $5,000-ად, რომ ამდენჯერ გაზარდოს თავისი კაპიტალი და თავისი მოგება. თანაც მხოლოდ კი არ გაზარდოს, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში ქონდეს პასიური შემოსავალი დივიდენდების სახით. პასიური შემოსავალის ამ დივიდენდებს მიიღებთ მაშინ, როცა ერთხელ გააკეთებთ ინვესტიციას მომგებიან ტექნოლოგიაში, ბიზნესში, უბრალოდ მარტივად რომ ვთქვათ საქმეში. და მე ეს ტექნოლოგია მუშაობს თქვენზე. ხანგრძლივი დროის განმავლობაში იღებთ ფინანსურ შემოსავლებს, თუნდაც მხოლოდ ამ ერთი მაჩვენებლიდან ჩანს, რამდენად მომგებიანია თანხის სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში დაბანდება და Unit District Technologies კომპანიის და SkyWay-ს კომიუნიტის თანამშრომლობა. თავიდან როცა ამ კომპანიის შესახებ გავიგე, ეს იყო 2018 წელს, სწორედ ეს ფაქტი მომეწონა და აი ამიტომ გადავწყვეტე აქ ინვესტირება. მოდით ახლა ვნახოთ გარდა ყოველწლიური დივიდენდებისა, ანუ ყოველწლიური პასიური შემოსავლისა, რას იკეთებს მოგიტანთ ეს აქციები. ჩამოთვლი პირველი აქციების ნაწილი შეგიძლიათ გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისთვის. იყიდოთ ნებისმიერი ძირადღირებული ნივთი, მანქანა, სახლი, ნაკვეთი, ან სულაც ახალი ბიზნესი დაიწყოთ. მეორე, ჩადოთ მიზნობრივ კერძო, ანუ ლოკალურ პროექტებში. და ეს კერძო ლოკალური პროექტები მალე შენდება უფრო და აი აქედან უფრო მალე შეიძლება მიიღოთ შემოსავლები დივიდენდების სახით. მესამე, გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე. დღეს იცით რა დიდი ბუმია კრიპტოვალუტების კუთხით და შეგიძლიათ ამ აქციებით თქვენთვის სასურველი კრიპტოვალუტა შეიძინოთ, გადაცვალოთ და შეიძინოთ. მეოთხე, გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს, შვილებს, ახლობლებს, ნათესავებს,
მეხუთე, ეს აქციები, ან აქციების გაწილი შეგიძლია გაყიდოთ შიდა ბირჟაზე. ანუ მაშინ თუკი კომპანია გამოაცხადებს აქციების უკან შესყიდვას ბაზარზე გასვლამდე. დღეს პირად კაბინეტში დევს და ნებისმიერ თქვენთაგან შეუძლია იყიდოს აქციების პაკეტები ღირებულებით $250-დან $150,000. ანუ აქციების პაკეტების ყიდვა შეუძლია არამარტო მსხვილ ბიზნესმენებს, არამედ დაბალი ფინანსური შემოსავლების მქონე ადამიანებსაც. ასე რომ დღესვე გააკეთეთ არჩევანი თქვენს სასარგებლოდ, თქვენი ოჯახის სასარგებლოდ, დარეგისტრირდით ჩვენს კომპანიაში. რეგისტრაცია არის უფასო, არც არაფერს არ გავალდებულებთ. თქვენს პირად კაბინეტში არჩიეთ თქვენთვის მისაღები აქციების პაკეტი ან პაკეტები, გადაიხადეთ სრული გადახდით, ან გააფორმეთ 5-თვიანი განვადება და ნაწილ-ნაწილ უპროცენტოდ დაფარეთ აქციების ღირებულება. აი მაშინ, როდესაც სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას, მას გაიფორმოთ საკუთრებაში და გამოიძახებთ საკუთრების დამადასტურებელ სერტიფიკატს. აი სერტიფიკატს ასეთი სახე აქვს, რომელიც მოგივათ თქვენ, გამოიძახებთ თქვენს მისამართზე. მოგივათ ეს სერტიფიკატი, რომელიც რეგისტრირებული იქნება რეესტრში. ამით თქვენ გარანტირებული იქნებით, დაცული იქნებით, მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია დაიწყებს მათ გაცემას. მეგობრებო, ინვესტიციების პარალელურად შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ პარტნიორულ პროგრამაში და ახლავე გამოიმუშავოთ ბონუსები, სანამ კომპანია იქნება საფონდო ბირჟაზე და სანამ მიიღებთ დივიდენდებს. საქართველოში SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას ხარს უჭერს და ინვესტირება აქვს გაკეთებული 2000-ზე მეტ ადამიანს. ეს დიდი ოჯახია. გვაქვს შექმნილი SkyWay-ს რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო. SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიით დაინტერესებულ ყოველ სურვილს, ყოველ ახალ ინვესტორს და პარტნიორს ჩვენ ხვდებით მეგობრულად. ხელს უწყობთ, რომ ისწავლოს, განვითარდეს, მოიწიოს ადამიანები კომპანიაში, შექმნას თავისი სტრუქტურა, გამოიმუშაოს ბონუსები, ისწავლოს, აიმეღოს კვალიფიკაცია, სხვებსაც ასწავლოს, შეიძინოს და სხვებსაც მისცეს მოტივაცია და შეაძენინოს სააქციო პაკეტები და ჰქონდეთ შემოსავლები, როგორც გითხარით, თავარია გადაწყვიტოთ და განსაზღვროთ საათ, რაში და როგორ ხედავთ თქვენს მომავალს ჩვენს ტექნოლოგიასთან და ჩვენს კომპანიასთან ურთიერთკავშირში. ახლა ჩვენ ვართ მე-14 ეტაპის დასასრულზე და გადავდივართ მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე. ჩვენი კომპანია და ჩვენი ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ემზადება ბაზარზე გასასვლელად. დიდი მუშაობა მიდის ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ახალი და ახალი ქვეყნები ერთობიან ტექნოლოგიაში. იწყება ახალი პროექტების, ახალი გზების მშენებლობები. უფრო და უფრო ვითარდებით და უახლოვდებით ჩვენს მიზნებს, როგორც იტყვიან თქვენ საჭირო დროს ხართ საჭირო ადგილზე. ასეთი დონის და ასეთი მნიშვნელობის შემოთავაზებები, როგორც გამოცდილებიდან ვიცით, ხშირად არ ხდება ცხოვრებაში, დიდი ერთხელ ან ორჯერ მთელი ცხოვრების განმავლობაში. სამაგიეროდ ხშირია და ყოველდღიურია რუტინა და უღალავი მუშაობა თითქმის 12, 14, 16 საათი დღეში. დაბალი ანაზღაურება, ენერგიისგან დაცლა, ხშირად რამდენიმე სამსახურში მუშაობით გადარბენაზე ცხოვრება. ამ დროს საკუთარი თავისთვის და ოჯახისთვის აღარ გრჩებათ დრო. ჩებულებასა და დასასვენებლად წასვლაზე მხოლოდ ოცნება შეგიძლიათ, რადგან იმდენად მცირეა ოჯახური ბიუჯეტი, მხოლოდ პირველი დონის მოთხოვნილებებს თუ იკმაყოფილებთ. ეს აბსოლუტურად თითქმის 60-70% მოსახლეობა ასე ცხოვრობს. ჩვენ სირგულები ანუ მუშევრობა ამ ძიმე სამსახურები. აი ამ სამსახურებს მთელი თქვენი დრო და რესურსები მიაქვს. დაფიქრდით, რატომ არ უნდა სცადოთ ახლავე? რატომ არ უნდა სცადოთ, რომ მომავლისთვის გაიუმჯობესოთ თქვენი ცხოვრება და თქვენი ფინანსური მდგომარეობა?
აი ახლა, ზუსტად ახლა გმართეთ, გაითვალისწინოთ თქვენი შემდგომი ნაბიჯები, დაისახოთ მიზანი. არ დააგვიანოთ შემოთავაზებული შესაძლებლობების მიღება და გამოყენება. ეს იმიტომ, რომ სულ ახლა მომავალში გქონდეთ მყარი ფინანსური მდგომარეობა და SkyWay-ს კომიუნიტიდან და SkyWay-ს ტექნოლოგიასთან ერთად განახორციელოთ თქვენი ოცნებები. ეს ოცნებები რისთვისაც აქამდე არ ყოფნიდათ არც თანხები, არც დრო და არც სხვა რესურსები. ამიტომ სანამ ჯერ კიდევ არ ეს SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარების პროექტში ჩართვის დრო და საშუალება, კარგად გაეცანეთ იუნესკოს ტრიკ ტექნოლოგიის და ასევე SkyWay-ს კომიუნიტის შემოთავაზებს. ხარი დაუჭირეთ, დარეგისტრირდით, მოიძიეთ სახსრები, მოსინჯეთ და შეიძინეთ აქციების პაკეტები. და დასასრულს მინდა ასეთი რამ გითხრათ. ადამიანებს აინტერესებთ, რა იქნება ყველაზე დიდი მოგება SkyWay-ს, სატრანსპორტო, ინოვაციურ ეკოლოგიური ტექნოლოგიის განვითარების და დანერგვის დროს. ზოგადად მსოფლიოში, მეგობრებო, ჩვენ აქ მივიღებთ რამდენიმე სახის სარგებელს. ჯერ პირველ რიგში, რომ ადამიანებს ექნებათ სწრაფი, უსაფრთხო, კომფორტული თანამედროვე ტრანსპორტი და იმგზავრებენ კომფორტულად. შემდეგ მეორე, ადამიანები, რომლებიც შეიძენენ აქ აქციებს, მათ ექნებათ დივიდენდები და შემოსავლები, ყოველწლიური შემოსავლები მთელი სიცოცხლის ბოლომდე და მას შემდეგაც, როდესაც ისინი მემკვიდრეობით გადასცემენ თავიანთ აქციებს თავის მემკვიდრეებს. და ყველაზე მთავარი, მესამე, რომელსაც მე პირველ ადგილზე დავაყენებდი და მესამე ადგილს არ მიუჩენდი, ეს არის ის, რომ გარემო, ეკოლოგია, ჩვენი პლანეტა იქნება სუფთა ჯანმრთელობისთვის ხელშესაწყობი გარემო იქნება, გასუფთავდება და ყავწარმო იქნება ჰაერი და ატმოსფერო, ნიადაგი და ყველა ის საშუალება, რაც დღეს დაბინძურებულია პირველი დონის ტრანსპორტისგან და ეს ყველაფერი იქნება ადამიანის სამსახურში. აი, ასეთი პერსპექტივები გველოდება, მეგობრებო, ჩვენ აი ამ ტექნოლოგიის ბაზარზე გასვლის, დამკვიდრების განვითარების და დანერგვის შემდგომ. მე თქვენ დღეს მოგახსენებთ სარგებელი აი ამ ტექნოლოგიის მახასიათებლები, უპირატესობა და გავაკეთე შემოთავაზება აი ამ ტექნოლოგიაში თქვენი ადგილის მოსაძებნად. შეთავაზება მესიგნებულად და ძალიან გარკვეულად მწვანე დავღნიშნე. ეს არის მწვანე გზა, ეს არის მთელი მსოფლიოსთვის გადასვლა ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. მწვანე გზა მეცეთ ამ ტექნოლოგიას, SkyWay-ს, კომიუნიტის მეცეთ საშუალება, რომ ადამიანებს გააცნონ ეს ტექნოლოგია და მოიწვიონ აქ და დეტალებში გაიცნონ ადამიანებმა ახალი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგია და იყოს ისეთი მდგომარეობა, რომ ძალიან მალე მოხდეს მე-15 ეტაპის დასრულებაც, ტექნოლოგიის გასვლა საფონდო ბირჟაზე, დივიდენდების გაცემა, ტექნოლოგიის დამკვიდრება, ახალი და ახალი ტრასების და გზების და მშენებლობების წარმოება და ექსპლუატაციაში მიღება და მსოფლიო იყოს აი ასეთი მაღალ ხარისხიანი და მაღალ ტექნოლოგიური ტრანსპორტის მოხმარების მდგომარეობაში. მეგობრებო, მწვანე გზა SkyWay-ს ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიას. მე დღეს
ეს მინდოდა სულ მეთქვა თქვენთვის. Თუ გაქვთ კითხვები, გთხოვთ დამისვათ, დაწეროთ ჩატში. ჯერჯერობით არც ერთი კითხვა არ არის აქ. მეგობრებო, თუ კითხვები არ არის, მე დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე. Კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის.